მოგესალმებით მეგობრებო, მე გიორგი ვარ და ამ ვიდეოში მინდა გასწავლოთ როგორ უნდა ჩავწეროთ Amazon Fire-ის პროდუქციაზე, პლანშეტებზე, Google Play მარკეტი, იგივე Play Store, Google სერვისები, ამიტომ აუცილებლად უნდა უყუროთ, ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწეროთ, მონიშნოთ ზარეზღელკი რომ არ გამოგჩეთ ასეთი საინტერესო ვიდეოები, ახალ კი შეგვიძლია გადავიდეთ იმ პროცედურაზე, როგორ უნდა ჩავწეროთ ჩვენ აი ამ ასეთ პლანშეტებში Play Store, რადგანაც ქარხნულად არ მოყვება მას Play მარკეტი, შესაბამისად ვერ ჩაწერთ ვერანაირ იმ აპლიკაციას, რომელიც Play Store-ში არის და მოგიწევთ რომ APK ფაილების მეშვეობით ჩაწეროთ. თუმცა აქაც რაღაც ნიუანსები არის გასათვალისწინებელი, ამიტომ დღეს მე ვრცლად გეტყვით იმ ყველაფერს, როგორ უნდა ვიმუშაოთ ამ პლანშეტში APK ფაილების გამოყენებით. მეგობრებო, პირველ რიგში დაგჭირდება რომ შევიდეთ აუცილებლად setting-ებში, შემდეგ მოვძებნოთ security privacy, IS, შევდივართ ჩვენ აპლიკაციების უცნობ წყაროებში ქართულად რო გადაგდარგნოთ, source, აი აქ და უნდა მოვნიშნოთ მეგობრებო silk browser-ი, აი აქ ჩავრთოთ, რადგანაც მოგცეს APK ფაილების დაყენების და დაინსტალირების საშუალება. შემდეგ შევდივართ silk browser-ის მეშვეობით ვებგვერდზე. ამ ვებგვერდის მისამართი იქნება ვიდეოს ქვევით აღწერაში და ზუსტად იგივე ინსტრუქცია უნდა შეასრულოთ თქვენს, იგივენაირად უნდა იხელმძღვანელოთ, რადგანაც სხვანაირად ფიზიკურად ვერ დააყენებთ Google Play Store-ის აპლიკაციას. ავიდეთ ქვევით, სადაც ჩვენ უნდა მოვძებნოთ აუცილებლად აი ესეთი პარაგრაფი, ეს არის Google Account Manager-ი, რომელიც აუცილებლად უნდა დავაყენოთ და გვერდზე არის ჩამოთვლილი მოდელები, რომელი მოდელიც არის ჩვენ იმის მიხედვით უნდა დავაყენოთ. ჩვენი არის მაგალითად Amazon Fire HD8, შესაბამისად ვირჩევთ პირველ ვერსიას, გადმოიწერს ის ავტომატურად და შემდეგ დავაყენებთ. Download APK და ახლა ველოდებით continue დავითანხმოთ აუცილებლად. Okay, გავხსნათ და დავაყენოთ. კი ბატონო, მზად არის. შემდეგ ბრუნდებით ისევ იგივე ვებგვერდზე და ჩავდივართ უკვე ქვევით. ეს არის Google Says Framework-ი. აქაც ნახოთ ჩვენი მოდელი, დავაყენოთ ბოლო ვერსია. სულ 4 ნაბიჯის გავლა გვიწერს, 4 ნაბიჯი, ანუ 4 აპლიკაცია უნდა დავაყენოთ და შესაბამისად ჩაწერილი იქნება Google Play სერვისები და მთლიანად Google Play Store-იც. კეთილი. დაველოდოთ რამდენიმე წამი. კი ბატონო, გადმოწეროთ, გავხსნათ და დავაყენოთ. კეთილი. ესეც მეორე აპლიკაცია. დავბრუნდეთ ისევ იგივე ვებგვერდზე. ჩავდივართ ისევ ქვევით და ეს არის Google Play სერვისები. აქაც მოვძებნოთ ჩვენი მოდელი და გადმოვწეროთ. ჩვენ გადმოწეროთ, მოდით ბოლო ვერსია. 120 მეგაბაიტი არის მესამე ფაილი, რამდენიმე წამი დაჭირდება და დავაყენოთ. გავხსნათ გადმოწერილი ფაილი და რა თქმა უნდა დავაყენოთ install. ახლა ვაყენებთ ჩვენ Google Play სერვისებს და დაგვრჩება მეოთხე აპლიკაციის დაყენება და სრულად იქნება შესრულებული ის ფუნქციები, რაც საჭირო არის Google Play Store-ის დასაყენებლად. კი ბატონო, დავითანხმოთ, გადავდივართ ისევ ვებგვერდზე და მეოთხე ბოლო ეს არის Google Play Store, რომელიც არის ერთი ვარიანტი, უნდა ავირჩიოთ, გადმოწეროთ და ესეც დავაყენოთ. Download APK. APK, იგივე APK, მე APK-ს ვეძახით, ანუ როგორც გნებოთ, ისე დაუძახეთ. ხანდახან არის რაღაც სარეკლამო ვებგვერდზე გადადიხართ ხოლმე და ის გათიშეთ და დაბრუნდით უკან, რომ რეალურად გადმოწეროთ ის, რომელიც არის სწორი. კი ბატონო, გავხსნათ და აქაც დავაყენოთ. Google Play Store-ის თითქმის დაყენებულია, მეგობრებო, ახლა უბრალოდ გაჩვენებთ, რამდენად მარტივია, ნუ შემდეგ აუცილებლად უნდა შევიყვანოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი მეილი, კი ბატონო. დაყენდა და მოდით აგერ გაჩვენებთ მეგობრებო, ეს არის Play Store, სადაც შევდივართ, რა თქმა უნდა შევიყვანოთ აკაუნტი, მეილი და პაროლი და შესაბამისად გადმოვწერთ ნებისმიერ იმ აპლიკაციას, რომელიც არის Google Play-ში და როგორც smartphone-ებში ვიყენებთ, სადაც თავიდანვე ქართულად არის ჩაწერილი Google Play, ასევე ანალოგიურად გამოვიყენებთ ამ აპლიკაციასაც. შევიყვანოთ მეილი, შევიყვანოთ აუცილებლად პაროლი, დავითანხმოთ რა თქმა უნდა. დაყენებულია ჩვენი Google Play-ით და შეგვიძლია ნებისმიერი აპლიკაცია მოვძებნოთ საძიებო სისტემის მეშვეობით, მაგალითისთვის Google Chrome, რომელიც ყოველთვის ალბათ მნიშვნელოვანია და საინტერესო ესეთი ბრაუზერი, რომელიც ნებისმიერ smartphone-ში თუ პლანშეტში უნდა იყოს, რადგანაც გამართულად და სწრაფად მუშაობს. გადმოვწეროთ, დაველოდოთ რამდენიმე წამი. ჩაიწერა Google Chrome აპლიკაცია და შეგვიძლია გავხსნათ და გამოვიყენოთ, როგორც ყველა ვიყენებთ სტანდარტულად. რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივია. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს ვებგვერდი, საიდანაც გადმოვწერეთ აპლიკაციები, იქნება ვიდეოს ქვევით აღწერაში, პირდაპირ გადახვალთ და გადმოიწერთ Google Play სერვისებს და დააყენებთ Google Play-ს. მეგობრებო, ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ძალიან მარტივი იყო და ახლობით 5 წუთი დაგვჭირდა, რომ ჩაგვეწერა ჩვენს პლანშეტში Play Store-ი. შესაბამისად, ძალიან მარტივად გამოგვივიდა ეს ყველაფერი. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, ვისაც არხი არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ, მონიშნეთ
გარეგანი რომ შემდეგი საინტერესო ვიდეოები არ გამოგჩეთ, მე კი დაგემშვიდობებით და როგორც ყოველთვის წარმატებებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.